ჰომერის პირველი პროექტის ჰომერ ალფას ტერიტორიაზე ახალი გაყიდვების სივრცე გაიხსნა. ღონისძიებაზე სტუმრებს ბევრი სიახლე და სიურპრიზი დახვდათ. დეტალებს კი ია აივაზიშვილის სიუჟეტში ვნახავთ. მათ, ვისაც მომავლის სახლის შეძენა სურთ. ჰომერ ალფას ტერიტორიაზე სრულიად ახალი სივრცე, თანამედროვე გაყიდვების ოფისი ელოდებათ. დღეიდან დაინტერესებულ პირებს ადგილზე შესაძლებლობა ექნებათ დაათვალიერონ პროექტი და საკუთარი არჩევანი კომფორტულ გარემოში გააკეთონ. ოფისის სტუმრებს აქ დახვდებათ პროექტის მაკეტიც, რაც სახლის შერჩევის პროცესს კიდევ უფრო მარტივს ხდის. დღეს გაიხსნა ჩვენი კიდევ ერთი ოფისი, რომელიც მდებარეობს ჩვენი პროექტის ლოკაციაზე, Homer Alpha-ს ლოკაციაზე. ჩვენი მომხმარებლები შეძლებენ მოვიდნენ ადგილზე, გაეცნონ პროექტს და ასევე ადგილზევე მიიღონ მომსახურეობა ჩვენი გაყიდვების მენეჯერებისგან. ჩვენი კომპანია ერთი წელია რაც არსებობს და ამ ერთ წელიწადში უკვე მოვახერხეთ, რომ მეორე გაყიდვების ოფისი გავხსენით. როგორც იცით, პირველი მდებარეობს ჩვენი სათაო ოფისის პირველ სართულზე და ეს ოფისი მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს ლოკაციაზე, ვინაიდან მომხმარებლებს ძალიან აინტერესებთ სად არის ლოკაცია, ეს ადგილი არის ახალი განაშენიანება და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ადგილზე გვქონოდა გაყიდვების ოფისი. საღამოზე ჰომერმა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე გააჟღერა. პირველად საქართველოში უძრავი ქონების ბაზარზე კომპანია თანამშრომლობას იწყებს სადაზღვევო კომპანია ირაოსთან. პროექტში ჰომერ ალფას ყველა სახლი დაზღვეული იქნება. აღნიშნულთან დაკავშირებით მემორანდუმს ხელი უახლოეს დღეებში მოეწერება, რაც მყიდველებისთვის დამატებით გარანტიას ქმნის. დეველოპერულ კომპანია Homer-თან ერთად გავაკეთეთ ერთობლივი პროექტი, რომელიც მოიაზრებს მათი მესაკუთრეების, ბინის მფლობელების ქონებრივ დაზღვევას. ეს ერთ-ერთი მასშტაბური პროექტია, ჩემი აზრით შეიძლება ითქვას უპრეცედენტოც. ამ პროექტს ორი ძირითადი მიზანი აქვს. პირველი, რომ ხელი შეუწყოთ დეველოპერულ ბაზარს და უძრავი ქონების ბაზარს და მეორე, რომ თვითონ კომპანიამ თავის მომხმარებლებს და თავის კლიენტებს უკეთესი სერვისები შესთავაზოს. კომპანიისთვის ბოლო ერთი წლის განმავლობაში ეს უკვე მესამე საზეიმო ღონისძიებაა, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჰომერი სრულად პასუხობს თავის დაპირებას. სახლი, სადაც ყველაფერი მუშაობს და ყველა სიტყვა ძალაშია. ჩვენ ვფიქრობთ და გვჯერა, რომ ეს ლოკაცია ახლო მომავალში ქალაქში გახდება ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მიკროლოკაცია. თვითონ პროექტი Homer Alpha თავისი განსაკუთრებული ხელწერითა და ესთეტიკით გვჯერა, რომ მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს ქალაქის განაშენიანების და განვითარების ახალი სტანდარტის შექმნაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენი მომხმარებლის კმაყოფილება და რაც მთავარია, ჩვენ შევქმენით გაყიდვების ამ სივრცეში ისეთი გამარტივებული პროცესი, რომ ჩვენს მომხმარებლებს მარტივად და კომფორტულად შეეძლოთ უკვე ისეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, როგორიც სახლის შეძენაა. ღონისძიება ცოცხალი მუსიკის ფონზე, მხატვრული პერფორმანსით, გათამაშებითა და სხვადასხვა აქტივობებით გაგრძელდა. ადგილზე შესრულდა ჰომერ ალფას მოხატული ფასადის ფრაგმენტის ხატვის პერფორმანსი, რომელიც ცნობილმა არტისტმა ირაკლი ქავთარაძემ შეასრულა. აქვე სტუმრებმა ნატვრის ხეზე სიმბოლურად ლენტი შეაბეს და სურვილებიც ჩაიფიქრეს, რასაც მხოლოდ ერთჯერადი დატვირთვა არ ქონია. როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, ნატვრის ხე პროექტის ტერიტორიაზე დაირგვება. საღამოს დასასრულს ჰომერმა გათამაშებაში გამარჯვებულებიც გამოავლინა, რომელთაც სახლის შესაძენად 5000 დოლარიანი ვაუჩერები გადასცა.